მოგესალმებით. დღეს არის 26 ოქტომბერი 2025 წელი და ჩვენ მივემგზავრებით ქვათახევის მონასტრის სანახავად. აგრეთვე რკონში, როგორც ხვდები. რაღაცა მაიმუნობები ვიყიდეთ. ვცდილობ რომ ენერგეტიკი არ დავლიო და დავლიო ბორდჟომი, ხო და რა ვიცი მოკლედ რა. ასეთი ცხოვრება ჩვენი სიყვარულის საწინდარია. აი ესე მივუყვებით გზას მონასტრებისაკენ. აი გენაცვალეთ. ესეთი ლამაზია ყველაფერი კონისკენ მიმავალ გზაზე. აგერ გუჩოლები ბალანს. აყვავებულა აი ესეთი ეგზოტიკური ბუნება სუფევს ნახეთ აქ ცხენები ცხოლიათ კონის მახლობლად ცხოლიათ მათ 4 ცხენი აგრეთვე ულამაზესი სახლი რომელზეც პრიალებს ამაყად საქართველოს დროშა ნახეთ რა საოცარი ტანდემია გამწვანებული მინდორი უკან მოყვება მერსედესის ჯიპი და ვერ გვეწევა და აბა დამეწიე სუმღერიან ბავშვები. აბა დაგვეწიე. აბა დაგვეწიე. იცხოვრეთ, იცხოვრეთ. აი როგორი ლამაზი ადგილები ყოფილა აქეთ. აი ფეხით დავადექით აღმართსა დედიკო ელისე ენი და მამა. აგრეთვე ჩვენს გვერდით არიან საოცარი ძროხები და არა მარტო ადამიანებიც. აბა, შემდეგ ცოტა ხანში შემოგიერთდებით ისევ. რა იქნება აქ ძალიან ბევრი? ცხნერი. რისი? ძროხი. რატო? იმდენ ძროხები არის. ეგეც მართალია. აი, ესეთი ლამაზი შემოდგომა რკონის გზაზე. აი ელისე ყოჩაღად მიიწევს რკონისაკენ მიმავალ გზაზე. ირგვლივ ყველაფერი გადაყვითლებულ გაფერადებულია და ძალიან ლამაზი და მშვენიერია აქაურობა, ჩემო მშვენიერო მეგობრებო. სხვათა შორის გამიკვირდა და ძალიან ბევრი ადამიანები არიან. ზოგ შეიძლება მხოლოდ ადამიანის სახე აქვს და სინამდვილეში საერთოდაც არ არის ადამიანი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში არიან. აი ისვენებენ ჩემი ოჯახის წევრები. ელისე ზევით მიიწევს. ნახეთ როგორი ხავსუნიებია. როგორი უცნაურია სუფალო. აუ მართლა ძალიან მაგარი შეგრძნებაა რა. მდინარე რომ მოჩუქჩუხებს ისე ლაითად მდორეთ მოდის თან ძალიან კაი შეგრძნება საოცარი ვაიბები მოაქვს ხო ეს იმე ძერსკებისთვის სპეციალურად აი ხედავთ ცოტა სივა მოკროლდა და ესე ლამაზად ცვივა ფოთოლნი საოცრად ესთეტიურად მხნედ ურა ჰაერია თან მაგრა ასწორებს იმენა. რა მამა? კატები არ არიან აქ მამა, აქ არიან ტყის თაგვები. აი როგორი მორევია მეგობრებო.
თან წვიმა დაიწყო. ძალიან ლამაზია აქაურობა კიდევ ერთხელ განუმეორდები და არ მომბეზრდება ამისი თქმა. ნახეთ რა მაგარია. ნახეთ რა მაგარია. საოცრება. შენ ესეც რკონი მოვედით მე მგონი. აი ადამიანი გადავარდა. არა, ნახატია უბრალოდ. აი, ესეც ულამაზესი. რკონის მონასტერი. ნახეთ რა ლამაზია შუა ტყეში, ესე იგი უცაბედად აღმოჩნდით ამ ადგილას და ყველა მსმენელს და ზოგადად ყველა მართლმადიდებელს შეგეწიოთ ამ წმინდა ადგილის ძალი და მადლი. ესეთი საოცარი სილამაზეა რკონში. აი თუ გინდათ იგრძნოთ ღმერთი, ეს ადგილებზე უნდა იაროთ და არა ქალაქის ცენტრში. ნახეთ რა ლამაზია აქაურობა. აი წვიმამაც მოგვისწრო რკონში. მაგრამ ჩვენ წვიმა ვერ გვაშინებს, მიუხედავად იმისა, რომ კოლტით ვართ წამოსულები და ძალიან ცუდი გზებია. მერე რა. თავარი არის სიყვარული და რწმენა უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი. ძალიან ლამაზი ადგილია, კიდევ ერთხელ გეტყვით. ნახეთ როგორ ქუხს. ძალიან მაგარია. საოცარი სილამაზეა. ქუხს გიჟივით, წვიმას აპირებს კი არა დაიწყო თან მაგრად დაუშვა. აგერ რკონის ეკლესიის ეზოში როგორი მანჭკვალა არის, შეხედეთ რამდენი ასხია. ასხია ცოტა ისეთი გამithქმა. აი აგერ კიდე მესამეც ყოფილა ეკლესია. შევიდეთ. დიდება შენ და ღმერთო ჩვენო დიდება შენ და ყოველდღიურად დამარადის და უგუნთიო კომისამდე ამინ. გეწმინდა ნიკოლოზის ხატს ვემთხვიოთ. შეგვიწყა წმინდა ნიკოლოზ კანონად სარწმუნოებისა ხატად სიმშვიდისა და მოწყურად მარხვისა გყო შენ ქრისტეს მან სამწყსოსა შენისათვის ჭეშმარიტებით. ამისთვის წამოიგე სიმდაბლითა სიმაღლე და სიკლა ხაკითა სიმდიდრე წმინდა ოდიდან მღვდელმთავარო ნიკოლოზ ევედრე ქრისტეს აღმერთსა შეწყალებად სულთა ჩვენთათვის. ამინ. ნამდვილი შემოდგომა დაგვიდგა. მალე ნოემბერიც მოვა და მერე მალე ზამთარი მოვა ელისე. აქ ზღარბი იქნება ტყეში, წავედით. აი მთავრდება ტყე. აი ტყე მთავრდება. ჩვენც ახლა ულამაზეს ხეთს უნდა ველოდეთ. აი ტყეც დამთავრდა. ხო და ულამაზეს ხეთს უნდა ველოდოთ ახლა. ხო ნახოთ. აბა ნახოთ. აი რა საოცარი სილამაზეა. მორჩა ტყე. ნახეთ ძროხები. მიდი მამა, ახლა შენ თო შეგილი. ასვლა რთული იყო, ხო უფრო? მართალი ხარ. ჩამოსვლა უფრო მარტივია. წამოელის, წამო სუფთა გაქვს ფეხები. აი ესეთი სილამაზე, ესეთი ლამაზი მინდორია. ხო, ცოტა სოკო იყო ნამდვილად უდაოდ. რავი მამიკო. მოგწონს აქაურობა, მამა? ვან
ხვანჩხალა თუ რაღაცა ხია. ყვანჩალა? არა. აბა ხვანჭკარა? მანჭკვალა? ხო. მანჭკვალა სოკო? არა, აქ არ არის მანჭკვალა მამიკო. ნახე, ენი ძროხებისკენ იწევს. ენი გაიქეთ ძროხებთან. ხო იყო მანჩკოლა შავი. მამა ის იყო წერეწო მამიკო. წერეწო სხვა არის. სოკოა ეგეც, მაგრამ ის სხვა ჯიშია მამი. აჰა, აი მდინარეც მორაკრაკებს. აი, ცუგოც გაიჩითა. აი, ესე ერთობიან ელისე და ენი ტყეში ბუშტებით. აი, მზეც გამოვიდა. ულამაზესი მზე. აი, ცუგუნია რა საყვარელი ხარ. არა ძმაო, ნაღდად ბევრი ხალხია. ნაღდად ბევრი ხალხია. დამთვალიერებელი არც ველოდი და იმდენი ხალხია და ძალიან გამეხარდა, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ცუდი გზებია. მოკლედ დიდი მადლობა ყურადღებისთვის და ეს არ ვიცი რას ნიშნავს, ოღონდ მართლა ვერ მივხვდი. სხვადასხვა მაგარის ნომრები ყრია ერთად მოგრჩებული და რაღაცას ნიშნავს, არტია მე მგონი. აბა დროებით მოკლედ და შემდეგი ვიდეო უფრო მისტიური იქნება პირდებით. ბედნიერად.